დღეს მომიწია ინგლისთან ახლოს გაჩერება საფრანგეთში პორტთან და დავინახე როგორ შეუძლია ერთი შავკანიანი ტრაილერის მძღოლს და მე თქვი ეგ არის და მეც ხო არ გამაბედნიერეს ასე დავძვრები ცალ-ცალკე ვაიმე დედა მოათვალიერებ სადმე ვინმე შემოპარული არ იყოს, თორე კაი არაფერი მოხდება. თან ყველაზე ცუდი რაც არის ამ ტექნიკაზე ასე ზემოდან სიარული არ შეიძლება. კიდე კაი ნაწვიმი არაა და ფეხის ნაკვალებს არ ვტოვებ, თორე დამერხეოდა. ოი. ესე.